თქვენ უყურებთ Star Vision-ს და უსმენთ რადიო Star FM-ს. ახლა 21 საათი და 30 წუთია. ეთერშია გადაცემა აქტუალური თემა. ჩვენ ვმუშაობთ იმისათვის, რომ თქვენ ყველა მთავარი მოვლენის შესახებ ოპერატიულად გაცნობოთ. ყოველ დღე Star Vision-ის ჟურნალისტები თქვენთვის ამზადებენ ახალი ამბების დაიჯესტს კვირის ყველაზე აქტუალურ თემებზე. კულტურა. ვამაყობთ იმითი, რასაც ვაკეთებთ. სპორტი. ვცდილობთ, რომ გავახალოთ ჩვენი ქვეყანა და იმედია, რომ ამას შევძლებთ. ეკონომიკა. ძალიან რთულად წარმოსადგენია, რომ ამ ხელისუფლებამ რაღაცა რადიკალურად შეცვალოს საქართველოს ეკონომიკაში. პოლიტიკა. დაუშვებელია, რომ სადმე რაღაც კორუფციული ეჭვიც კი გაჩნდეს ამ სისტემაში. ექსკლუზიური ინტერვიუ. არსებობს ასოცირების ხელშეკრულება, რომლის შესრულება საქართველოს ძალიან ახლოს მიიყვანს ევროკავშირთან. მხოლოდ ავტორიტეტული სტუმრები. უსაფრთხოება დაკავშირებულია ნატოსთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ეთერს ვუთმობთ ყველა მოსაზრებასა და პოზიციას. საქართველოს მოსახლეობას უფრო უჭირს, ვიდრე უჭირდა ადრე. 2008 წელს აგვისტოს შემდეგ უკვე ამ ერთ უბედურებას დაემატა მეორე უბედურება. რუსეთის სივრცეში დაბრუნებას არ ნიშნავს, მე მგონი ვიზების გამოკეტილება. პოლიტიკოსები. ექსპერტები. ჟურნალისტები. საზოგადოების წარმომადგენლები. რეპორტაჟები მოვლენის ადგილიდან, მხოლოდ გადამოწმებული ფაქტები. უყურეთ Star Vision-ზე და უსმინეთ Star FM-ზე. ყოველ დღე 21 საათსა და 30 წუთზე. თოქ-შოუ აქტუალური თემა.